Gagazile rotunda მაგარიხარეთ სულიერ წესლამი დაგისურვოთ ყოველივე რაც კი შეიძლება უცურვოს ადამიანს დათმობდეს სასურველ პირობებში. მინდა რომ ყოველი ნეგატივი მოგშორებოდეთ ესეც ვერ იქნება რომ ყველაფერი ნეგატივი ყველაფერი აცხოვრი ნეგატივი ყოველთვის იქნება იმიტომ რომ სუქსილი ყოველთვის იქნება ვეცადოთ რომ სადაც ვართ რაშიც ვართ იმაში გავხდით და გავძლიერდეთ ახალი და თავიდან გამოსაგონებელი და ახალი რაღაცა არაფერი არის გამოსაგონებელი ყველაფერი მოცემულია სახარებაში ყველაფერი მოვეცავ გამოცხადეთ რაც ერთი რომ მოცემულია ამიტომ დაგჭა ჩვენი სოდეს უცვლელი მოცემულობა რომელიც არის ცვლება წინა წერების მინდა გადამოცემა ხოლმე განიმარტება სხვადასხვანაირად ისიც ჯულის სივრცეში და საზღვრებში და არა რაღაცა დაუშვათ ერეტიკული ოპერაციებით ხო მაგრამ ყოველივე ამაში გავფიქრეთ და უფრო ჩაორმავდეთ და გავძლიერეთ რომ გაიხსნას ჩვენი გონება და ჩვენი გული გაიხსნას და შევიცვლოთ ჩვენი ჯვარკვირთულობა მანამ სანამ ადამიანს თავის ჯვარკვირთულობას არ შეიკისებს მაგ ზალას და ვერ ყოველთვის ეს გვაქვს ეს დავალება ამიტომ ჩვენ უნდა პრობლემები ვიყოთ ამ დავალებას ვერ ავსწრებთ ეს დავალება სულ თუ არ არსებობს ამას ვინც კონტროლის შეგეხება ვერ იმობის ამიტომ სულ უნდა რა არის ჩვენი საკითხები რომ უნდა მომიქცეთ დეპრესიას ავსწრებთ გზის ჩაგებას ავსწრებთ ისაგენ მიმოვალ ამ ვიწრო ისედაც ვიწრო გზას ის არავისაც ჩაუკეტია მაგრამ ჩვენმა ვიკეტავთ მას რო არ ავსწრებთ რო ასე ვთქვათ სხვა გზას და ბილიქს არ გადაუხვიეთ რომ სიზუსტეების სიძლიერით შეიცვალოს ახლა ყოველთვის იქნება რაღაცა იდეალურად ვერ ვიქნებით მაგრამ უფრო მეტი შევეცადოთ ამ ჩვენი შესაძლებლობების ზღვრულ დონეს მიუახლოვდეთ და უფრო მეტიც უნდა შევხვდეთ ჩვენ რო გონია რომ ის ზღვარია და მეტი არ შეგვიძლია ეს შეგიძლია იქ მეტი კიდევ აი მაშინ უფრო ნაყოფიერი იქნება შენი ქმედება არაფერი ისე ცხადად არ ვიჟღავთ ჩვენ სიზუსტეებს რაც ჩვენი ცოდვები ჩვენი დაცემები ყველაზე ცხადად ჩვენს სიზუსტეს გვიმჟღავნებს ჩვენი ცოდვები და ეს ერთი მხრივ კარგია მიგაგებით რომ თუ განცხადდა და გააცნობიერეთ ცოდვა და სიზუსტე მაშინ შეიძლება სიძლიერად გარდაიხდეს თუ არ უწოდეს სიზუსტეს სახელი არ დაარღვია და ცოდვას ვერ გააცნობიერებ და მაშინ სადამე ვერც აზრს გამოიტან და იგავს როგორ უნდა მოერიო მას როდესაც შენ გააცნობიერებ სულიერად წინ წახვალ ამ სიზუსტეს გადალახავ და აზრს გამოიტან უკვე ცდები მას და იმუნიტეტი გაქვს და ვცდილობ რომ როგორც კი შეამჩნევ რა ეს რაღაცა რაც შენ ცემს რაც შენ დაგცემს რაც შენ სიზუსტეა რაც შენში იმას აერიდები და ერთი და იგივე ქვაზე სხვადასხვანაირად არ წამოიკრავ ფეხს აი უკვე ეს უკვე კარგია ეს უკვე სიბრძნეა დიდი სიბრძნეა ეს ბედის წერა როიცა ბედის წერა არსებობს ბედის წერა არის ერთი და იგივე შესაძლებელი სხვადასხვანაირად ჩადერა შეიძლება ესე თქვა ბედის წერა თუ ამას ბედის წერას დაარქვევ კი ბატონო მაშინ რომ ერთი და იგივე მოჯადოებულ შენი უმეცრების და შენი ასე ვთქვათ სიბლამის შეუცნობლობის ხარჯზე თუ შენ ერთი და იგივე წრეზე ტრიალებ ეს კი ბატონო მაშინ წყალებში ბედის წერა გამოდის მაგრამ არავინ ბედი არ დაგინიშნა იმისა რომ შენ წრეზე რაღაცა ურუბოროსივით იტრიალ ერთი და იგივე შენი როგორც გველი თავის იმას ჭამს კუც და ბოლოს არაფერი აღარ შევა მისგან ესე არავინ არ გითხრა ეს შენ პირიქით გამოხვიდე კიდე აქედან და წინ უნდა წახვიდე ამ ხრივ შენი თავისუფალი ნება შეუსამამო ღმერთის ნებას და შენ მაშინ გზა გაგეხსნება უკვე ძლიერი ხდება შენი ნება უკვე ინთება როგორც ადრე დენთი რომ აი ალდება მას ცეცხლოვანი ესე ვთქვათ ენერგია მიუახლოვდება რომ აალდება ეს შენი ნება აალდება და ღმერთთან შეერთებული წინ მიდის და ნებისმიერ დაბრკოლებას გადალახავს არ არის დაბრკოლვა რომელიც ღმერთთან ერთად შენ ვერ გადალახო არ არის ჩვენში ისეთი ძალა რომელსაც შეიძლება ჩვენ მხოლოდ ჩვენი უწოდოთ რომ მარტო ჩემია ეს ძალა ჩემი არ არის რაც შენია ის არის ჩემი იმიტომ რომ არ არის ისეთი რამ რასაც შემიძლია ჩემი საკუთრება უწოდო ჩემს ცხოვრებაში დაწყებული ჩემი სულიდან სამშვილიდან სხეულიდანაც დამთავრებული ყველაფერი გვეძლება განსაკუთრებით შინაგანი ძალა თუ რამე არის ჩვენში კეთილი და კარგი ღვთისაგან არის და თუ რამეს არ ვაკეთებთ კარგად ეს ჩვენი არის სწორი არჩევანისაგან ან დემონური გავლენებითაც არის ხეს დიდი გეგმა ამიტომ ყველაფერი რაც სიმწარით გამომცადეთ და გადავლახეთ და მწარე ოფლით დავუარეთ ამაში მოდით ეს ძვირფას გამოცდილებად მივიჩნიოთ
და მე ვფიქრობ, რომ ეს გამოცდილება ზუსტად ის სამკურნალო წამალია, რომელიც ავადმყოფობის შემდეგ გვეძლევა ჩვენ რომ მივიღოთ ეს წამალი და განვიკურნოთ და გავაცნობიეროთ და დავწყნარდეთ, რომ ეს წამალი როგორც გამოცდილება პოზიტივია თუ ნეგატივი ორივე ერთმანეთის მხარეა პრინციპში მივიღოთ და როგორც სამკურნალო ელექსირი განთლიანებას და განკურნებას და სულიერ წინ კიდევ სვლას მოხმარდეს და არა მხოლოდ წასულ შეცდომებზე ჩავიციკლოთ და ღვაროთ დავიჟანგოთ და თვით ინტოქსიკაცია მივიღოთ საკუთარი სულიერი თვით ინტოქსიკაციას დავუქვემდებაროთ თუ წასულ შეცდომებს გავიხსენებ და ვინანებთ მოვინანიოთ და კიდევ თუ გავიხსენოთ მხოლოდ იმიტომ გავიხსენოთ რომ მან იმპულსი და სტიმული მოგცეს იმისაც რომ წინ წავიდე და მოვლენები გადავლახოთ და დაბრკოლები და უფრო მეტი სტიმული და ენერგია გვექნეს იმისა რომ უფრო მეტად აღსილები წინ კიდევ მეტი ჯანით და იმუნიტეტით და სულიერი ხნეობით წინ ვიაროთ. აი ამისთვის თუ გავიხსენებთ კიდევ და კიდევ იგავს და არაქს გამოვიტანთ და დისციპლინებას გავაკეთებ. რა ჯართი რა იყო და რა იყო ძვირფასეულობა. გადავაგდოთ ამას და გამოვიყვანთ ერთ კარგ ძვირფას ჩვენ გამოცდილებას. იმიტომ რომ ჯარში შერეული ოქრო კარგი ჯართად ვერ იქცევა. ჯარში გაზავებული ოქრო ძვირფასი ჯართი არ გამოვა. ან ოქრო უნდა იყო ან ჯართი. ამიტომ ეცადე რომ იმასაც თავის დანიშნულება აქვს კვალიტონებს ხო მენდელეევის სისტემაში ხო და სისტემაში ქიმიურ ელემენტთა სისტემაში ხო გახსოვს სამყაროში ისე ადამიანში ყველა ელემენტია თითქმის გარდა რადიოაქტიულისა რაღაცა გარკვეული გამონაკლისების გარდა ყველა ელემენტი არის კოსმოსში რაც არის ამ მენდელეევის სისტემაში თითქმის ყველა ელემენტი არის ადამიანში ამიტომ არის მიკროკოსმი ადამიანი ესეც ყავდება ამიტომ მოდით ესე გავაკეთოთ რომ ვეცადოთ გულდასმით გავაანალიზოთ გავიაზროთ ყველაფერს საკუთარი სახელით დავარქვათ და ეს წამალი რასაც გვაძლევს უფალი ზიარების სახით ხო საქმეებად სულისახორცად მივიღოთ რათა განიგულოთ ჩვენი სული სამშვილი და სხეული და მთელი ადამიანი და გზახსნილი ისედაც თვისან გახსნილი გზა რომელსაც ვერავინ დაკეთავს უფრო ჯვარკვეთილობა ჩვენი თქმილი და მსუბუქი გახდეს, რასაც ყველას გისურვებთ. მადლობა შეესაბამება Ქრისტეს სიტყვას თქვენ ყოველთა ჩარნა. ამენ.